ეთერში ახალი სამზე სოფო ჩარპეტაძესთან ერთად გამარჯობა. სტიქია დუშეთში ძლიერი წვიმის შედეგად ადიდებულმა მდინარეებმა სოფელ ვეძათხევში საცხოვრებელი სახლები დატბორა. სოფელს არ მიეწოდება ელექტროენერგია, დაზიანებულია დამაკავშირებელი რძები. ვეძათხევი მეცხრე საშიშ ზონაშია განთავსებული, საცხოვრებელი სახლების დიდი ნაწილი კი ავარიულ მდგომარეობაშია. მოსახლეობა ამბობს, რომ ისინი დახმარებას წლების მანძილზე ითხოვენ. დუშეთში დღეს დილიდან მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი. სატელეფონო ხაზია ელენე ლომაშვილი. ელენე, გამარჯობა, რა ვითარება არის ამ წუთში? გამარჯობათ სოფომ. სოფელ ვეძათხევში გადაღებული წვიმებისა და სეტყვის გამო მეწყერი ჩამოწვა. ამ დრომდე სოფელი სრულიად მოწყვეტილია გარესამყაროს. სოფელ ვეძათხევს უკვე ორი დღეა ელექტროენერგია და სასმელი წყალი არ მიეწოდება. ასევე სოფელთან მისვლა პრაქტიკულად ვერანაირი სატრანსპორტო საშუალებით ვერ ხერხდება. ფეხით მისვლასაც ამინდის გაუარესება აფერხებს. თუმცა ჩვენ საშუალება გვქონდა სოფელ ვეძათხევს ხოვრებს ამირან ზიადაურს გავსაუბრებოდით. მისი თქმით, სოფელმა დახმარებისთვის ადგილობრივ მუნიციპალიტეტს მიმართა, თუმცა ამ დრომდე მათ დასახმარებლად არავინ მოსულა. როგორც ამირან ზიადაური ამბობს, დატყორილია სახლები და განადგურებულია საათესი სავარგულები. სოფო, მადლობა ელენე. ეს იყო ელენე ლომაშვილი. ჩვენ დუშეთს მომდევნო გამოშვებებშიც დაუბრუნდებით. მეცხრე არხს კვლავ აძლევენ საშუალებას აანაზღაუროს ორი დღის წინ მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად დაშავებული პიროვნების მკურნალობის ხარჯები. ინდოროყვას კლინიკაში აცხადებენ, რომ პაციენტის ოჯახის წევრები ამ დრომდე არ გამოჩენილან და როგორც უცნობს, მისი მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. უცნობი, როგორც მას ექიმები უწოდებენ, კლინიკაში მალხაზ ბიჩინაშვილის სახელითაა რეგისტრირებული. ექიმები ასევე ამტკიცებენ, რომ კომაში მყოფმა ადამიანმა მათ თავად უთხრა სახელი და გვარი. ამ დრომდე კლინიკის პერსონალი ერთმანეთთან შეუთანხმებლად სხვადასხვა ანამნეზზე საუბრობს. ზოგიერთი ექიმის თქმით, პაციენტს არ აქვს სიცოცხლისთვის საშიში დაზიანებები, ზოგი მათგანი კი მის მძიმე მდგომარეობაზე საუბრობს. თავისთვის ტრავმა, ისეთი ტრავმაა, რომ ამით შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ არის ფუძის მოტეხილობაც. ამიტომ არ გვინდა ზედმეტი რაღაცა. ყოველ შემთხვევაში საოპერაციო გემატომა რაიმე არ არის ამ ეტაპზე. ხაიმედი ამ ყველაფერს არ იწერთ. ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსი განაგრძობს საქართველოს რეფორმების მხარდაჭერას. ეს განცხადება ნატოს გენერალურმა მდივანმა ანდერს ფორ რასმუსენმა საქართველოს პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილთან ერთობლივ ბრიფინგზე გააკეთა. ნატოს გენერალურმა მდივანმა კიდევ ერთხელ აღნიშნა საქართველოს წვლილი ავღანეთის ოპერაციაში და ტერიტორიული მთლიანობასა და სუვერენიტეტს კიდევ ერთხელ დაუჭირა მხარი. თავის მხრივ სააკაშვილის განცხადებით ის ფაქტი, რომ სამიტის ფარგლებში საქართველო ასპირანტ ქვეყნებთან ერთად ყველა შეხვედრაში მონაწილეობდა, საქართველოს წინ გადადგმულ ნაბიჯზე მიანიშნებს. პარალელურ რეჟიმში სამიტის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტმა ორმხრივი შეხვედრები გამართა ბულგარეთის, დანიის და კიდევ რამდენიმე ქვეყნის ლიდერთან. ჩვენ გსურს აღნიშნოთ ის მნიშვნელოვანი პროგრესი, რომელსაც თქვენს ქვეყანაში რეფორმების გატარების მხრივ მიაღწიეთ. ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში თქვენი ქვეყნის ინტერესებშია, მაგრამ ასევე ნატო საქართველოს კომისიის ინტერესებში შედის, რომელიც საქართველო ნატოს პარტნიორობის განვითარებაში დიდ როლს თამაშობს. აქ ჩიკაგოში შეხვედრებზე ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტურებთ სულ პატივის თემას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში ჩვენ ასევე კიდევ ერთხელ ვადასტურებთ იმას, რაც ნატომ გადაწყვიტა ბუქარესტის სამიტზე, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. ჩვენ ასევე, როგორც გავიგეთ, შემდეგი სამიტი გაფართოების სამიტი იქნება, რასაც ზოგი ამბობს აქ და აქ შეხვედრებზე. ჩვენ ასევე შევამჩნიეთ, რომ საუბრების დიდი ნაწილი ღია კარის პოლიტიკაზე მიმდინარეობდა. ასევე იყო საუბარი საქართველოს და ბალკანეთის თავისუფალ ქვეყნებზე, როგორც მომავალ წევრებზე. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა ასპირანტ ქვეყნებს მიმართა და აღნიშნა, რომ მათ უნდა გაატარონ რთული, მაგრამ საჭირო რეფორმები. მოარგვა, რომ შიდა და სამეზობლო პრობლემები უსაფრთხოების ოპერაციებში შეიტანონ საკუთარი წვლილი, რაც ისევე სასარგებლოა ამ ქვეყნებისთვის, როგორც ალიანსისთვის. We're meeting today. ჩვენ მივესალმებით ასპირანტ ქვეყნებს, ჩვენ მხარს უჭერთ მათ მისწრაფებას ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ და ჩვენ გავაგრძელებთ თითოეულ მათგანთან მუშაობას, როგორც ორმხრივ, ასევე ნატოს ფარგლებში, რომ დავეხმაროთ მათ რეფორმების ბოლომდე მიყვანის საქმეში, რაც საჭიროა ალიანსის წევრობის სტანდარტების დასაკმაყოფილებლად. როგორც გუშინ აღნიშნემ ჯერა, რომ ეს სამიტი იქნება უკანასკნელი სამიტი, რომელიც გაფართოების საკითხს არ ეხება. ჩიკაგოში ნატოს რიგით 25 სამიტის შედეგები შეაჯამეს. ალიანსის წევრებმა ავღანეთის საკითხზე მთავარ შეთანხმებას მიაღწიეს. ნატოს წევრებმა ქვეყნებმა ხელი მოაწერეს ბარაკ ობამას სტრატეგიულ გეგმას ავღანეთის ოპერაციის 2013 წელს შეწყვეტასთან დაკავშირებით. შეთანხმება ავღანეთისთვის სამხედრო მართვის გადაცემას ითვალისწინებს. ლიდერებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ ნატოს სამხედრო კონტინგენტი ავღანეთის ტერიტორიას 2014 წლის ბოლოსთვის დატოვებს.
ნატოს სამიტი ჩიკაგოში დასრულდა. მსოფლიო 60-მდე სახელმწიფოს ლიდერმა ორდღიანი შეხვედრების ბოლოს ჯგუფური სამახსოვრო ფოტოც გადაიღეს. სამიტის ფარგლებში მიღწეულ ძირითად შეთანხმებაზე ნატოს გენერალურმა მდივანმა ანდერს ფოკ რასმუსენმა ისაუბრა. სამ ძირითად საკითხზე შევთანხმდით 2014 წლის ბოლოსთვის ნატოს მისიის დასრულებამდე ამ პროცესში ჩვენი ჩართულობის შემდეგი ეტაპი. ნატოს როლი 2014 წლის შემდეგ და ჩვენი მხარდაჭერა ავღანეთის უსაფრთხოების ძალების მომავალი თვითუზრუნველყოფისთვის. სამიტის მთავარი მიღწევა ავღანეთის საკითხზე შეთანხმებაა, რომელიც მომდევნო 2 წლის განმავლობაში ავღანელი ჯარისკაცებისთვის სამშვიდობო მისიის ეტაპობრივად გადაბარებას ითვალისწინებს. ამ მიმართულებით გასავლელი პროცედურების შემაჯამებელ დეკლარაციაშია გაწერილი, რომელიც ალიანსის წევრებმა მიიღეს. We're now unified behind a plan to responsibly wind down the war in Afghanistan. დღეს დილით აისაფის ფორმატის შეხვედრაზე შევთანხმდით, რომ ავღანეთის სამხედრო ძალა 2013 წლის შუა პერიოდიდან საბრძოლო ოპერაციებში მთავარი ძალა გახდება. აისაფის სამხედრო კონტინგენტი კი ქვეყნის მასშტაბით დამხმარე ძალის როლს შეასრულებს. ეს კი იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი ლისაბონში მიღწეული შეთანხმების მიმართულებით, რომელიც 2014 წლის ბოლოსთვის სამშვიდობო მისიის ავღანეთისთვის გადაცემას ითვალისწინებს. ავღანელები თავიანთ ქვეყანაზე პასუხისგებლობას აიღებენ, ჩვენი სამხედროები კი სახლებში დაბრუნდებიან. ჩიკაგოს სამიტზე ალიანსის სამხედრო შესაძლებლობების კიდევ უფრო გაძლიერებაზე შეთანხმდნენ. ამ მიმართულებით ალიანსის წევრებმა ხელი მოაწერეს 1,700,000,000 კონტრაქტს უპილოტო ხომალდების შეძენაზე, რომელთაც სადაზვერვო და სამეთვალყურეო საქმიანობა უნდა განახორციელონ. ასევე გადაწყდა, რომ ალიანსი ანტისარაკეტო თავდაცვის სისტემის ევროპაში განთავსებას გააგრძელებს. თავდაცვითი რადარი კი ნატოს კონტროლის ქვეშ თურქეთში განთავსდება. Таркло საქართველოს ინციდენტი მოხდა ტრასპში კულტურის სახლში შინაგან საქმეთა მინისტრთან შეხვედრა ოპოზიციისთვის ცუდად დასრულდა დარბაზში არ შეუშვეს კოალიცია ქართული ოცნების რაიონული ოფისის ხელმძღვანელი და საკრებულოს წევრი ხათუნა თათანაშვილი წყალკანალის სამსახურის უფროსმა ნოდარ ჩხარტიშვილმა რომელიც ჩანობაში გარეშე პირებს არ უშვებდა მას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა მერაბიშვილთან შესახვედრად სოფლებიდან სკოლის პედაგოგები და ხელისუფლების მხარდამჭერები ჩაიყვანეს ჟურნალისტებს არასამთავრობო სექტორს და სხვა პარტიის წევრებს შეხვედრაზე დასწრების და გარიდან მოსმენის უფლებაც კი არ მისცა გარდაცვლილი პაციენტის გამო ოჯახი ფსიქიატრიული საავადმყოფოს მედპერსონალის დასჯას მოითხოვს საჩხერის რაიონის სოფელ მერჯევის მკვიდრმა უჩა დეტანოიძემ თბილისში თავთარაძის ქუჩაზე მდებარე ფსიქიატრიულ კლინიკაში თავის საკუთარი ქამრით ჩამოიხრჩო. ასეთია საავადმყოფოს პერსონალის ვერსია, თუმცა ამ ვერსიის არ შეერა გარდაცვლილის ოჯახს. დეტანოიძის ოჯახის წევრებს მიაჩნიათ, რომ ფსიქიატრიული საავადმყოფოში დეპრესიის დიაგნოზით მოთავსებული 40 წლის პაციენტის გარდაცვალება მედპერსონალის გულგრილობამ გამოიწვია. უჩა დეტანოიძეს დღეს დაკრძალავენ. ამის მაინც არ გუჯერა. იქ იმდენად შევათვალიერე მე ყველაფერი და იმდენად წამოვედი დარწმუნებული, რომ ის იმ ბაწარ იმას ქამას ვერსად ვერ გაუყრი და ვერ ჩამოაბავდა, რომ იმას თავი დაეკიდებინა და თავი მოეხრჩო. როგორ შეიძლებოდა ის ქამრითა და შრუნოკები შეეშვათ კამერაში, როცა ეს ფსიქიატრიულ საავადმყოფოში იყო მიყვანილი კაცი და გაუშვეს ისე, ხო? აქ არ შეიძლებოდა ასეთ შემთხვევა მომხდარიყო. მე მინდა რომ მოვითხოვო სასტიკად დაისაჯოს ჩემი ძმის მკვლელები, რადგან ეს გამოუსწორებელი შეცდომა სხვასთანაც აღარ დაუშვათ. ქართული ოცნების მხარდაჭერისთვის მანდატურის სკოლის მანდატურ სამსახური დაატოვებინეს ალექსანდრე ბლიაძე საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური სამსახურმა ხელშეკრულება ცალმხრივად გაუწყვიტა და 500 ლარი ერთითვის კომპენსაციის სანაცვლოდ დაუნაზღაურა. ბლიაძე აცხადებს, რომ მასთან პირად საუბარში მანდატური სამსახურის უფროსის მოადგილემ გათავისუფლების მიზეზად ქართული ოცნების მხარდაჭერა დაასახელა. ალექსანდრე ბლიაძე თბილისის ნომერ 18 და 53 სკოლების მანდატურად მსახურობდა. ცალსახად გამიწვიტეს ხელშეკრულება მანდატური სამსახურმა ყოველგვარი საფუძვლის გარეშე, იურიდიული საფუძვლის გარეშე, მაგრამ საფუძველი დაიყო ქართულ ოცნებასთან ჩემი თანამშრომლობა. სიმონ ქიტიაშვილი იყო ამის ინიციატორი, ჩემი სამსახურიდან დათხოვის, ეს არის დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე.
მორალისტ ოდერსი ქრისტიან დემოკრატები თანამდებობებზე ამორალური პირების დანიშნისა და ერთთესიანთა შორის ქორწინების არძალებზე კონსტიტუციურ გარანტიებს ითხოვენ. საკონსტიტუციო ცვლილებების მიხედვით მართველ პოზიციებს ვერ დაიკავებენ ამორალური პირები კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების, სასწავლო დაწესებულებებისა და რელიგიური ნაგებობების მიმდებარე ტერიტორიაზე აირძალება კაზინოებისა და სტრიპტის კლუბების რახსნა. გარდა ამისა, კონსტიტუციასთან შესაბამისობაში ვერ მოვა ერთთესიანთა ქორწინება, რისი საშიშროებაც ქრისტიან დემოკრატებმა რამდენიმე დღის წინ დაინახეს. თარგმამაძის აზრით, 17 მაისს თბილისში სექსუალური უმცირესობების გამოსვლა არ იყო უბრალოდ უწყინარი გასეირნება, არამედ ეს იყო მიზანმიმართული ნაბიჯი გარყვნილების ლეგალიზაციისკენ. ასეთი ტიპის სეირნობები, რა თქმა უნდა, არ არის საბოლოო მიზანი ამ მსგავსი აქტივობისა. ეს არის ძალიან შორს გამიზნული და მნიშვნელოვანი მოვლენის დასაწყისი, რომლის საბოლოო შედეგიც უნდა იყოს საქართველოში ჰომოსექსუალიზმის, მამათმავლობის, გახსნილობის, გარყვნილობის, გაუკმარტებული ცხოვრების წესის მორალური და სამართლებრივი ლეგალიზაცია. ჩვენ ვიცავთ ჩვენი ტრადიციული ცხოვრების წესს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის საქართველოს იმ სახით, როგორც მოგვიტანეს წინაპრებმა. ჩვენთვის ძალიან სამწუხაროა, რომ პარლამენტიდან წესდება ესეთი განცხადებები და ერთის მხრივ ჩვენ დავირქვათ სახელი, რომ ვართ ადამიანის უფლებათა დამცველები და მეორეს მხრივ გავაკეთოთ ესეთი ჰომოფობიური განცხადება. მე კატეგორიულად ვემიჩნევი ამ განცხადებას, რომელიც დღეს აქ იყო გაკეთებული ბატონი გიორგი თარგამაძის მხრიდან. დღევანდელ სესიაზე დავით რარეჯის საკითხს საპარლამენტო უმრავლესობა გამოეხმაურა. დეპუტატები ოპოზიციის ცალკეულ წევრებს პროვოკაციაში ადანაშაულებენ. ამ საკითხზე ნებისმიერი პროვოკაცია კი მხოლოდ რუსეთს აძლევს ხელს, განაცხადეს უმრავლესობაში. სახელმწიფო ინტერესების ღალატის და სისხლის სამართლის დანაშაულის ჩადენის ფაქტებს, რომელიც მდგომარეობს შემდეგში: სახელმწიფო საზღვარზე დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე მეზობელი სახელმწიფოს მესაზღვრეების მიერ საზღვის დარღვევის და საქართველოს ტერიტორიის დაკავების დროს ქვეყნის მიტოვება. რაც მოხდა სინამდვილეში და რაც ხდება გარეჯის ირგვლივ, ის ისე განსხვავდება თქვენს მიერ დახატული სურათიდან, როგორც ცა განსხვავდება დედამიწისაგან. ადმინისტრაციული საზღვარი საქართველოს სოციალისტურ და აზერბაიჯანის სოციალისტურ რესპუბლიკებს შორის განყოფილი იყო ისე, რომ ქედზე გადიოდა და გარეჯის სამონასტრო კომპლექსის 2% მოექცა აზერბაიჯანის მხარეს. საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი კომადი კონტროლის პალატას უჩივი სარჩელ სასამართლოში ფონდი უახლოეს დღეებში შეიტანს. იამეტრაველის განცხადებით სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე საქველმოქმედო ორგანიზაციის ანდერს ყადაღა უკანონოდ ადევს, რაც მეტრაველის თქმით მიუხედავად იმისა, რომ დაზარალებულთა დასახმარებლად გამოყოფილ თანხებს ყადაღა უკანონოდ ადევს, ფონდის მუშაობა არ შეფერხდება და ნებისმიერ დროს ისინი დაზარალებულებს დახმარებას აღმოუჩენენ. ეს იყო აბსოლუტურად უმიზეზოდ და უსაფუძვლოდ დაყადაღებული, ამიტომ ჩვენ აუცილებლად ვაპირებთ სამართლებრივი ბრძოლის დაწყებას. ეს ნიშნავს იმას, რომ სასამართლოში შევიდნენ სარჩელს უახლოეს დღეებში. სამართლიანი არჩევნებისა და მონიტორინგის საერთაშორისო საზოგადოება მომავალი საპარლამენტო არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდის მონიტორინგის შუალედური ანგარიში გამოაქვეყნა. ანგარიში 1 აპრილიდან 4 მაისამდე პერიოდს მოიცავს. დოკუმენტში ასახულია სავარაუდოდ პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლების და მუქარის ბიზნესმენებსა და კერძო მესაკუთრეებზე პოლიტიკური მიზნით ზეწოლისა და ჟურნალისტების საქმიანობისთვის ხელისშეშლის შემთხვევები. ანგარიში ასევე საუბარია ტენდენციებზე, რომლებიც შესაძლოა უკავშირდებოდეს ადმინისტრაციული რესურსების არამიზნობრივად გამოყენებას. პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლების 10 შემთხვევა შევიდა ჩვენს ანგარიშში, ასევე მუქარის 9 შემთხვევა და დარბევის 1 შემთხვევა. ასევე ჟურნალისტებისთვის პოლიტიკური თემატიკის გაშუქების ხელისშეშლის 3 შემთხვევა, 2 შემთხვევაში ადგილი ჰქონდა ფიზიკურ ანგარიშს წორება ჟურნალისტების მიმართ და ასევე ჩვენ დავაფიქსირეთ კერძო მესაკუთრეებზე ბიზნეს და პოლიტიკური სავარაუდოდ პოლიტიკური ზეწოლის 6 შემთხვევა. სახალხო დამცველი ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაში ხელისშეშლის ფაქტებს ეხმაურება ომბუდსმენის აპარატმა წინადადებით მიმართა საქართველოს მთავარ პროკურორს. დაიწყოს გამოძიება 2012 წლის 11 მაისს თუშეთის რაიონის გამგეობის დაცვის პოლიციის თანამშრომლების მიერ სტუდია GNS-ის ჟურნალისტებისთვის პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში ხელისშეშლის ფაქტზე. საქართველოს სახალხო დამცველი ასევე სწავლობს 20 მაისს ჟურნალისტ დელა მთივლიშვილის თავისუფლების შეზღუდვისა და შეურაცხყოფის ფაქტებს. სახალხო დამცველი კიდევ ერთხელ მიმართავს ყველა შესაბამის უწყებას დაატარონ სწრაფი და ეფექტური ღონისძიებები მედიის წარმომადგენელთა ფიზიკური უსაფრთხოებისა და მათი პროფესიული საქმიანობისთვის სათანადო გარემოს შექმნის მიზნით.
კამპანია ეს შენგახებას ფარგლებში არასამთავრობო და მედია ორგანიზაციის წარმომადგენლებმა საქართველოს პარლამენტს საკანონმდებლო წინადადებათა პაკეტი წარუდგინეს. ინიცირებული წინადადებების საარჩევნო კოდექსში მედია გარემოს დაჯანსაღების თვალსაზრისით ცვლილებების შეტანას ითვალისწინებს. დღეს ორგანიზაციებმა მიმართა საქართველოს პრეზიდენტს და პარლამენტის თავმჯდომარეს გადაურზამნეს. მედიის წარმომადგენელთა განცხადებით, ინიცირებული ცვლილებები მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებში საზოგადოების ინფორმირებული არჩევანის გაკეთებას უზრუნველყოფს. მიმართვას ხელს 72 მედია ორგანიზაცია აწერს. თუ ხელისუფლება შეეწინააღმდეგება და არ განახორციელებს იმ მთავარ მემართულებებს, რაც ამ კანონის ცვლილებებში არის შეტანილი, ესე იგი, ჩემი აზრით, ხელისუფლებას არ სურს, რომ მიიღოს გამჭვირვალე არჩევნები. სახელმწიფო მედია, რომელიც ეხმარება ხელისუფლებას მოსახლეობის პროპაგანდაში, ის არ უერთდება ამ საკანონმდებლო ინიციატივებს, რომელიც თავისთავად არის მედია გარემოს გაუმჯობესებისკენ მიმართული. პირველი სტერეოს ყოფილი დირექტორი თავისი ქონების დაყადაღებაში ზურაბ ადეიშვილს ადანაშაულებს. დავით ზილფიმიანის თქმით, მისთვის ქონების დაყადაღება ადეიშვილის ინტერესებში შედის. გარდა ამისა, ადეიშვილი ფლობს ძალაუფლებას ყველა იმ სტრუქტურაზე, რომელიც ჩართულია მისთვის ქონების დაყადაღებისა და პირველი სტერეოს დირექტორობიდან გადაყენებაში. ზილფიმიანი იმედოვნებს, რომ პრეზიდენტის ჩამოსვლისთანავე ბოლო მოეღება მის წინააღმდეგ უკანონო ქმედებებს. სტერეოს ყოფილი დირექტორი დავით ბეჟუაშვილის წარმომადგენელს გიორგი ყავლაშვილს საქართველოს პროკურატურასთან თანამშრომლობაში ადანაშაულებს და მასთან მოლაპარაკებებზე უარს აცხადებს. მე გუშინ საქმის კურსში ჩავაყენე ამერიკის საელჩო, მოუყევი ყველაფერი, ისინი თვალყურს ადევნებენ მიმდინარე მოვლენებს. ას ისევე ზუსტად, როგორც ევროპული ქვეყნების დიპლომატიური კორპუსები, რომელთა წარმომადგენლები დღეს აქ იმყოფებიან. გადაწყვეტილი გვაქვს, რომ შევიტანოთ საჩივარი და გავასაჩიროთ ორივე განჩინება. შევიტანოთ სარჩელი, სადაც მოვითხოვთ პარტნიორთა კრების გადაწყვეტილების დათილაცნობას და მივსდიოთ იმ პროცესს, რომელიც შეეხება მათი მხრიდან მოთხოვნას, შევადგინოთ შესაგებელი მას შემდეგ, როდესაც მივიღებთ სარჩელს მოწინააღმდეგე მხარეს. ქართული აკადემია მოქალაქეებს 27 მაისს კოალიცია ქართული ოცნების შეკრებაზე მისვლისკენ მოუწოდებს. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ეს შეკრება საქართველოს ბედისთვის გადამწყვეტი იქნება. ქართული აკადემიის ერთ-ერთი წევრის ნუკრი ხანთარიას განცხადებით, ეს შეხვედრა საქართველოში ვირტუალურ პროპაგანდისტურ წარმატებებს და კეთილდღეობას დაასრულებს. შესაძლებელია არის რაღაც გარკვეული პროვოკაციები ხელისუფლების მხრიდან ჩაფიქრებული, მაგრამ ყველაფერს უნდა ველოდოთ, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ იმდენად დიდია ინტერესი საერთაშორისო საზოგადოებისა 27 მაისთან დაკავშირებით, რომ მათ ეს ვერ უნდა გაბედონ. ამ შემთხვევაში ჩვენ ამისთვის მზადდებით. პუშკინის ქუჩაზე მიმდინარე შენობების დემონტაჟით კოალიცია ქართული ოცნება დაინტერესდა პარტიის წევრი ზურაბ აბაშიძე თბილისის ჰამქარის წარმომადგენლებთან ერთად პუშკინის ქუჩაზე მივიდა. მისი განმარტებით ბუნდოვანია, რა მიზნით ან რა თანხებით მიმდინარეობს შენობების დემონტაჟი. აბაშიძის თქმით, ასეთი გაუმჭვირვალე მშენებლობების საფუძველზე კორუფციული გარიგებები ხდება. არც დარჩანს ვინასრულებს ამ სამუშაოებს. ასეთი ბანერი არ არის, რომ ეს არის კერძო კომპანიების მიერ შესრულებული სამუშაო, თუ ამას ასრულებს თბილისის მერია განვითარების ფონდი. რა თანხები იხარჯება კონკრეტულად დედაქალაქის ბიუჯეტიდან? ეს თემები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვიცოდეს ყველა. თავისუფალი საქართველო ნატოს ჩიკაგოს სამი წახმაურება პარტიის ერთ-ერთი ლიდერის თენდი ზომანაძის განცხადებით სამიძე საქართველოსთვის ახალი არაფერი თქმულა და ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსი კვლავ ძალიან შორეულ პერსპექტივად დარჩა. ომანაძემ ბრიფინგზე ასევე ისაუბრა საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით პარტიის გეგმების შესახებ. თავისუფალი საქართველო 26 მაისს ერთი წლის წინ მანიფესტაციის დარბევის დროს დაღუპულთა სულის მოსახსენებელ პანაშიც დაესწრება, რომელიც სამების საკათედრო ტაძარში გამართება. რეალურად არაფერი ახალი აქ არ თქმულა, ეს ყველაფერი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და საქართველო უახლოეს მომავალში ვერ გახდება ნატოს წევრი და თქვენ იცით ამასთან დაკავშირებით ჩვენი პარტიის პოზიცია, რომ ჩვენ თვლით, რომ არც უნდა გახდეს ამ ალიანსის წევრი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს კონფლიქტურ რეგიონებზე უარის თმას. ტრაგიკული შემთხვევა ალბანეთში, გამოშვებას უცხოეთის ამბებით რეკლამის შემდეგ განვრცობთ.
ეთერში ახალი სამზე ქართული ბიზნეს დარემოს მდგომარეობისა და კონკურენციის პოლიტიკის შესახებ ეკონომიკური განვითარების კვლევითი ინსტიტუტი მორიკვლევას აქვეყნებს. ავტორების დასკვნით დაბალ განვითარებული ადგილობრივი წარმოების პირობებში ქვეყანა კვლავაც იმპორტზეა დამოკიდებული. ბიზნესის წინსვლა სერიოზულად აფერხებს ხშირი საკანონმდებლო ცვლილებები და არამდგრადი სარადასახადო სისტემა. ფასწარმორქმის პოლიტიკას მნიშვნელოვან წილად განსაზღვრავენ მოქმედი ოლიგოპოლიები და მონოპოლიები. ეკონომიკური მკვლევარები მიიჩნევენ, რომ კონკრეტული პოლიტიკის რეალური მხარდაჭერის გარეშე ბაზარი კლანური პრინციპით განარძობს განვითარებას. ბიზნეს გარემოს განვითარება არ არის თვითმიზანი. თვითმიზანი არის ის, რომ ბიზნესის განვითარება საზოგადოების განვითარებაზე და მათ კეთილდღეობაზე აისახოს, ანუ უნდა შემცირდეს უმუშევრობა, გაიზარდოს დასაქმების მაჩვენებლები და ამ ყველაფერმა ასახვა უნდა პოვოს ქვეყანაში არსებულ რთულ სოციალურ ფონზე, ანუ და განვითარდეს ქვეყანაში მცირე და საშუალო ბიზნესი, უფრო უკეთესი უნდა იყოს და უფრო მარტივი უნდა იყოს ბიზნესის კეთება და სახელმწიფოს არ უნდა გააჩნდეს დომინანტური როლი ბიზნესთან მიმართებაში. არსებული ვითარება კონკურენციის სფეროში, რომელიც 2005 წლიდან მოქმედებს, შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ არ შეესაბამება საერთაშორისო წესებსა და პრინციპებს. კანონი მოქმედი 2005 წლის კანონს გულისხმობ, განსხვავებით სხვა ქვეყნების კანონებისაგან და მათ შორის მოდელური კანონებისაგან არსებობს ასეთი კანონები შემუშავებული, როგორც გაეროს, ასევე მსოფლიო ბანკისა და ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციების მიერ. შეესაბამება ამ კანონების არც სტრუქტურას და არ შეიცავს ბიზნეს ერთეულების მხრიდან ანტიკონკურენციული ქმედებების კონტროლის მექანიზმებს. ახალი მემარჯვენეების ზურდიჩი ახლებმა რეგიონის მოსახლეობის პრობლემებზე ისაუბრეს და განაცხადებს, რომ მათ მიერ წამოწეული სოციალური საკითხების გადაწყვეტა ხელისუფლებამ უკვე დაიწყო. ყველაზე მნიშვნელოვანი რის ბოლომდე მიყვანასაც ჩვენ ვაპირებთ, ეს არის ის, რომ საქართველოს რეგიონებში იყოს იმ რაოდენობის ტრაქტორი, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ მოსახლეობა მიწები დაამუშაოს, გაიაბდეს სოფლის მეურნეობისთვის სოფლის მეურნეობის დანიშნულებით საწვავი და ჩვენ გვაქვს ამასთან დაკავშირებით ჩვენი შეთავაზება და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ბრძოლა, რომელიც რეგიონში მოსახლეობის მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, რეგიონებში ყოფის გაუმჯობესებისთვის მივიყვანოთ ბოლომდის. უცხოეთის ახალი ამბები. ალბანეთში სტუდენტები ცავს ავტობუსი 100 მეტრის სიმაღლიდან ხევში გადავარდა. ავარიას 12 ადამიანი შეეწირა, 25 კი დაშავდა. დაღუპულთა შორის არის მძღოლის 50-მდე სტუდენტი და სამი პროფესორი. ქალაქ ელბასადან საკურორტო ქალაქ სარანდაში ექსკურსიაზე მიემგზავრებოდა. შემთხვევა ტირანადან 220 კილომეტრის დაშორებით მოხდა წინასწარი ვერსიით, რა დაჭარბებული სიჩქარის გამო მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა. დაშავებულები საავადმყოფოში ვერტმფრენებით გადაიყვანეს მომხდარის გამო, ქვეყანაში გლოვის დღე გამოცხადდა. ირანმა აზერბაიჯანიდან კონსულტაციებისთვის ელჩი გაიწვია. ამის შესახებ აზერბაიჯანული საინფორმაციო სააგენტო დიპლომატიურ წყაროებზე დაყრდნობით იუწყება. თუმცა ჯერჯერობით ინფორმაცია ოფიციალურად არ დასტურდება. ელჩის დაწვევის მიზეზი აზერბაიჯანელების მიერ ირანის სულიერი ლიდერის ალი ჰამენეის შეურაცხყოფა გახდა. საუბარია გასულ კვირას ბაქოში ირანის საელჩოსთან საპროტესტო აქციის დროს გამოთქმულ ლოზუნგებზე. აქცია ოპოზიციის მხარდამჭერებმა და დიასპორული ორგანიზაციის წევრებმა გამართეს. აქციის მონაწილეები ოფიციალურ თეირანს ირანში მრავალრიცხოვანი აზერბაიჯანული ნული მოსახლეობის უფლებების დარღვევაში ადანაშაულებენ. ბულგარეთში 5.8 მაგნიტუდის მიწისძვრა მოხდა. ეპიცენტრი სოფიოდან 24 კილომეტრის დაშორებით დაფიქსირდა. შესაბამისად მიწისძვრაში ბიძგები ყველაზე მძლავრად დედაქალაქში იგრძნობოდა. სტიქია სოფიაში ნრევა და მსხვერპლი არ მოჰყოლია. ეპიცენტრიდან კი რამდენიმე ძველი შენობა დაზიანდა. ფერსიტის დედაქალაქიდან 80 კილომეტრის დაშორებით ვულკანი პოპოა მოქმედდა. კრატერიდან ფერფლი და კვამლი იფრქვევა. ვულკანი ზღვის დონიდან 5500 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. ხელისუფლება ამ ეტაპზე ევაკუაციის საჭიროებას ვერ ხედავს, თუმცა ადგილობრივ მოსახლეობას მოსალოდნელი სტიქიის შესახებ აფრთხილებს და თავშესაფრებსაც ამზადებს. ვულკანი პოპო ბოლოს 2000 წელს ამოიფრქვა და მაშინ 50,000-მდე ადამიანის ევაკუაცია გახდა საჭირო. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით. ეთერში 6 საათზე დავრუნდებით დროებით.